წყლის სული. მამა აბსოლუტის გზავნილი 7 მაისი 2019 წელი. მოგესალმებით ჩემო ძვირფასო და საყვარელო შვილებო. დღეს ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს ბუნების სულების შესახებ და უფრო დაწვრილებით მოგვიყვებით წყლის სტიქიაზე. სწორედ ეს სტიქია არის ყველაზე მეტად დაკავშირებული ადამიანთან, რადგანაც მისი სხეული შედგება ძირითადად წყლისგან, რომლის გარეშეც შეუძლებელია დედამიწაზე ნებისმიერი ცოცხალი ორგანიზმისათვის სიცოცხლე. რას წარმოადგენს წყლის სტიქია? დედამიწაზე სიცოცხლის ეს წყარო. ეს არის ღვთაებრივი სუბსტანცია, რომლის სტრუქტურაც იცვლება იმ ენერგიის მიხედვით, რომელიც მას კვებავს. ამგვარად, სწორედ წყალი უფრო მჭიდროდ არის დაკავშირებული ადამიანის ენერგეტიკასთან. მაგალითად, წყლის ბუნებრივი წყაროები შეიცავს სუფთა ღვთაებრივ ენერგიას, წყალი, რომელმაც გაიარა დამუშავება და აღივსო დაბალი ვიბრაციის ენერგიებით, რომელსაც ადამიანები ასხივებენ, უკვე კარგავს თავის ხარისხს და როდესაც ხვდება ადამიანის ორგანიზმში, ავსებს მას იმავე ენერგიებით, რომლებიც თავად მიიღო. რაც შეეხება წყლის სულებს, ისინი წარმოადგენენ ცნობიერების მქონე სრულიად მაღალგანვითარებულ ენერგეტიკულ სტრუქტურებს, რომლებიც შეიცავენ მთელს ინფორმაციას დედამიწაზე არსებული წყლის რესურსებზე, რადგანაც ყავთ თავიანთი ნაწილაკები, ემანაციები ყველა ზღვასა და ოკეანეში, მდინარესა და ტბაში, ყოველ ნაკადულსა და წყაროში. მთელი ეს მრავალფეროვნება არის მთავარი წყლის სულის დაცვის ქვეშ, რომელიც თავისი მხრივ უკავშირდება გალაქტიკურ სულს. ამიტომაც წყალთან დაკავშირებული ყველა პროცესის თვითრეგულაცია ხდება ბუნებრივად და სამყაროს კანონების მიხედვით. როგორც უკვე ვთქვით ჩემს წინა გზავნილში, ადამიანის ყველა პრობლემა, რომელიც ეხება ბუნებრივ სტიქიებს, წარმოიქმნება მაშინ, როდესაც ადამიანების საქმიანობის შედეგად ნეგატიური ენერგიების კონცენტრაცია აღწევს პიკს. ბოლო 100 წლეულში ადამიანების დამოკიდებულება წყლის რესურსების მიმართ ჭეშმარიტად ბარბაროსულია. მხოლოდ ახლა ადამიანები იწყებენ თავიანთი დაუფიქრებელი ქმედებების შედეგების გაცნობიერებას და მისი ნაყოფის მომკვას. იმისათვის, რომ უკეთესად გაიგოთ ადამიანისა და წყლის რესურსების ურთიერთქმედების მექანიზმი, განვიხილოთ ასეთი მაგალითი. მრავალი სამრეწველო ქარხანა ეკონომიის გამო ყრის ნარჩენებს უახლოეს მდინარეებსა თუ ტბებში. აი რა ხდება ამ დროს წყალში. რადგანაც მასში შედის საზიანო ნივთიერებები, იცვლება არამხოლოდ მისი ქიმიური მდგომარეობა, არამედ ენერგეტიკული ნაწილიც, რადგანაც ამგვარად ადავლიანი ავლენს წყლის მიმართ უსიყვარულობას, უმადურობასა და უპატივცემულობას, რითაც ავსებს მას დაბალი ვიბრაციის ენერგიებით. ამ ყველაფრის გამო წყალი იწყებს ავადმყოფობას და ხდება სახიფათო არამხოლოდ დალევისათვის, არამედ ბანაობისთვისაც. ადამიანს ასმაგად უბრუნება თავისი დამოკიდებულების გამო წყლის მიმართ, ხოლო წყლების სულები, რომლებიც ცხოვრობენ ამ წყალსაცავებში, შეიტანენ ამ ინფორმაციას თავიანთ მონაცემთა ბანკში. ამგვარად თანდათანობით იქნება დედამიწაზე მომხდარი შესახებ საერთო სურათი, რადგანაც თქვენ პლანეტაზე წყლის რესურსები დაკავშირებული ერთი მეორესთან ენერგოინფორმაციულად. ხოლო გარკვეულ მომენტში ნეგატიური ენერგიების წყალში შესვლის შედეგად დაგროვილი კრიტიკული მასა ვლინდება გარეთ წყალდიდობების, ცუნამების, ღვარცობებისა თუ სეტყვების სახით. ადამიანს უბრუნდება ყველაფერი, რაც მან თავად შექმნა თავისი დაუფიქრებელი ქმედებების გამო წყლის სტიქიასთან მიმართებით. ამ ყველაფერს კი თქვენ ახლა ხედავთ თითქმის ყოველდღიურად. ამგვარად მუშაობს სამყაროს კანონები, რომლებიც საუკუნო და უცვლელია. მამა აბსოლუტი, რომელსაც განუზომლად უყვარხართ, საუბრობდა თქვენთან. გზავნილი მიიღო მართა, თარგმნა წაიკითხა გოჩა. ვიდეოს ბოლოს მსურს შემოგთავაზოთ კურსი, რომელიც დაგეხმარებათ გაიაროთ ეზოთერიკის საფუძვლები და უკვე დღესვე დაიწყოთ თქვენი ცხოვრების უკეთესობისკენ შეცვლა. ასევე გთავაზობთ პირად კონსულტაციას, სადაც განვიხილავთ თქვენს პრობლემას, გეტყვით თქვენ სულიერ მისიას, თქვენ დადებით და უარყოფით მხარეებს და დაგეხმარებით თქვენი გასაჭირის მოგვარებაში. დამატებითი ინფორმაციისათვის დამინერგეთ ტელეფონის ნომერზე ან მომწერეთ სოციალურ გვერდებზე. ლინკები მოცემულია აღწერაში. გისურვებთ წარმატებას.